ამას წინათ ჩემს მეგობარს პირდაპირ გაგებით ზედ დავაცინე. უცებ მეუბნება, რომ ეკაო, რას დროს არ მიგვრძვნიაო, შენი პირის მხრიდან რა სასიამოვნო სურნელიო. ანუ პირიქითო რა, რაღაცნაირადო სასიამოვნო სურნელი გაქვსო და მეთქი რას წაყი? ხახნო გეფიცებით, ანუ რეალურად იყო ეს ამბავი, არ ვიგონებ. მაგრამ სინამდვილეში აი ძალიან ბედნიერი ვიყავი, რომ ვიღაცამ შეამჩანია და ეს ჩემი წვალება წყალში არ ჩაიყარა და ხარჯები და ფინანსები კიდე, რასაც მაგაში ვხარჯავ. და ეხლა გაგიზიარებთ, რისი დამსახურებაა ეს ყველაფერი. სპრეი, რომელიც შეგიძლიათ რომ ესე შეისხუროთ და გექნებათ მენთოლის მგემრიელი სურნელება. ნებისმიერი არაჯანსაღი ცუდი საჭმელის ჭამის მერეც კი. ხახვი რო ჭამოთ, ნიორი რო ჭამოთ, რაც კიდე ჭამოთ, ამის დამსახურებით თქვენ ეს პრობლემა მოგიგვარდებათ. თან აქამდე სიმართლე გითხრათ, ამ ბრენდს მხოლოდ ამ პროდუქტის საშუალებით ვიცნობდი და ეხა სახის მოვლის რაღაცებიც დავამატე, რასაც შემდეგ ვიდეოში გაგიზიარებთ. აქვე დაგიტოვებთ საკონტაქტოს, სად შეგიძლიათ და ვისთან შეგიძლიათ შეიძინოთ ეს კონკრეტული სპრეი.